საქართველოს პრემიერ მინისტრის განცხადებით ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით 28 ნოემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით იზღუდება რესტორნებისა და კვების ობიექტების მუშაობა. მათ გატანის სერვისით მუშაობა მოუწევთ. პანდემიიდან გამომდინარე ბორჯომში არსებულ კაფე My House სტუმრები აქამდეც ნაკლებად სტუმრობდნენ. კვების ობიექტს არაერთი დავალიანება აქვს და ამ ფონზე მათთვის წარმოუდგენელია, როგორ შეძლებს ბიზნესი თავის რჩენას. ფაქტიურად დაკეტილები ვართ, ეგრე გამოდის. მაგრამ რა ვიცი, ხა შევეცდებით, რომ გატანაზე ვიმუშავოთ, თუ იქნება. ხო თავისთავად ვიმუშავებთ, თუ არა და დავკეტავთ, რას ვიზავთ. ბიზნესი თავს ვერ ირჩენს, ეს უბრალოდ ან სულ ელემენტარული შუქის, გაზის და რაღაცის თანხები რო გროვდება, რომ ეს მაინც გადავიხადოთ და თუნდაც ერთი რამდენიმე თანამშრომელი რომ შეერი არიყოს. ესეც ხო შეღავათია, თორე ხა გატანით. ნამდვილად ვერ შეინახავ ობიექტს, გამორიცხულია ეს. ჩათვალე რომ შემოსავალი ფაქტიურად არ არის, იმიტომ რომ უამრავი ვალი დაედო რესტორანს, ასევე როგორც სადისტრიბუციო კომპანიების. აქვს ჩემ დაწესებულებას დიდი დავალიანება ბანკის და აქედან გამომდინარე. ძალიან ცუდ დღეში ვართ. მაშინაცაც გადაგვივადეს ისე ძართული იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროცენტი დაერიცხა იმ ყველაფერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა რომ ვერ შეგაქვს და კატასტროფულად ნერვიულობ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა გაქვს ელემენტარულად, ყოველ შემთხვევაში ამას აღარ ნერვიულობ. გიორგი გახარიას განცხადებით ამავე პერიოდში ასევე შეიზღუდება მგზავრების რეგულარული საქალაქთაშორისო გადაყვანა, მათ შორის რკინიგზით, ავტობუსით, სამარშრუტო ტაქსით. მსუბუქ ავტომობილებზე, მათ შორის ტაქსებზე არ წესდება შეზღუდვა. ბორჯომის ავტოსადგურში მძღოლები ამბობენ, რომ მგზავრთა რაოდენობა ბოლო პერიოდში ისედაც შემცირებულია და ეს შეზღუდვა მათ ეკონომიკურ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება. აქვთ საბანკო ვალდებულება, რომელსაც არ იციან როგორ გადაიხდიან. ჯერ ისე სარიელები დავდივართ, 4 კაცი, 5 კაცი და ეს დავდივართ სულ. ყველა დავდივართ სახლებში სულ. მაგ ხარ ამ ყავს ჩადებული ზღვის კაპიტალში ვიხდი იქ. მაგრამ თუ დავიკეტე როგორ გადავიხდი? აქამდე უნდა დაკეტილიყო თუ დაკეტვაი. მე ისე ვფიქრობ. შეზღუდვა შეეხებათ ღია და დახურულ ბაზრობებსაც, ფუნქციონირებას აგრძელებენ აგრარული ბაზრები. ბორჯომში გარემოვაჭრების ნაწილი დღეს გაკეთებული განცხადების შესახებ ინფორმირებული არისო. მათთვის ასევე გაურკვეველია შეეხებათ თუ არა შეზღუდვები და გააგრძელებენ თუ არა 28 ნოემბრიდან საკვები პროდუქტის ხილბოსტნეულის გაყიდვას ქუჩაში. განა მოუსმინე და ვერ გავიგე. ქუჩაში ვზივარ და ჯერ არ ვიცი რა გადაწყდა. არ ვიცი რა გამოაცხადეს. თუ შევიზღუდებით, შიმშილით ამოვწყდებით. მეტი არაფერი. აგერ ჯერ შეზღუდვა არ არის და დღეს 2 ლარი მაქვს ნავაჭრი მთელი დღეა. 2 ლარი. და ეს 2 ლარი რა ვქნა ახლა, გზის ფული არა მაქვს, ადამიანს უნდა ვთხოვო რომ წავიდე ახალციხეში. და რომ შევიზღუდებით, იფიქრეთ რა მოხდება ოჯახებში. და ფინანსება უნდა გამოუღოს მთავრობამ. რომ ეს პერიოდი, რა პერიოდიც შეზღუდულები ვიქნებით, ოჯახებმა იცოცხლონ და იცხოვრონ. განა ის, რომ რაღაცა ამას წინათ რაღაცა 300 ლარები გამოაცხადეს და ისაც რო ვერ აღიღეთ. კონკრეტულად ყველა ადამიანზე, ოჯახის წევრზე უნდა იყოს კომპენსაცია, რომ მე ხვალ აღარ გამოვიდე. გაზაფხვით რო ჩაიკეტა კორონა და ხალხი კიდე, აი სოფლის ხალხი კიდე მოშორებული ქონდა მოსავალი და იმით ირჩენდნენ თავს. ახლა რო იკეტება სულა და ტრანსპორტი არ იქნება, დიდ ქალაქებში იკეტება მარტო. აი ეს მოსავალი სოფელმა სანაწაიოს. სავაჭრო ობიექტები გარდა სურსათის, ცხოველების საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიების და პრესის ჯიხურებისა მუშაობენ მხოლოდ დისტანციურ რეჟიმში. ეს განცხადება დღეს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ბორჯომის სავაჭრო ცენტრში ხელისუფლების მიერ გაცხადებული შეზღუდვების შესახებ ინფორმაცია მოისმინეს, თუმცა მათთვის ბოლომდე გაურკვეველია, მათაც შეეხებათ თუ არა შეზღუდვები და მოუწევთ თუ არა დროებით დაკეტვა. ასეთ შემთხვევაში მოვაჭრები ამბობენ, რომ საქონლის რეალიზება გაუჭირდებათ. სავაჭრო ცენტრები უმრავ დიდ ქალაქებში გამოაცხადეს და ეხლა წეღარ მოусმინე, აგერ Facebook-ზე იყო და დადებული და ჩვენზე არ ვიცი ახლა რაიონებში რა იქნება, არ ვიცი. ლილო რო იკეტება, ეს 100%-იანია და ლილო თუ დაიკეტება, სავაჭრო ცენტრი არიეგა და ალბათ ჩვენც დავიკეტებით. არ ველოდით თუ ასეთი ამბავი მოხდებოდა, მოვიმარაგეთ სახალხო საჩუქრებისთვის, მამაკაცის ქურთუკი, ქალის ქურთუკები, თბილი შარლები, სვიტრები, ყველაფერი, რა ვიცი, მაგრამ ჯამთველობა იყოს ოღონდ და არ დავეძებ. ველოდებით ალბათ ხვალ გვეტყვიან, ზეგ გვეტყვიან, არ ვიცი. მიტანი სერვისი თუ იქნება, აი მე მაგალითად ვთქვი, რომ სახში წავიღებ კურტკებს, ძირითადად ეხა რაც იყიდება, წავიღებ სახში და თუ ვინმე დამირიკავს, მივარცხოთ სახში. ვერ გავყიდით, საიდან გავყიდით? ძალიან ცუდია.
ای سخبه وچرو بازت صدا اکنومیک ازت صدا قرلا پری مگره رو کنید. Օտտարվա նոյմբրիդան օտտատրտմետ իյանրուս չատուլից գոլեբի, պրոպսաստ ավլեբլեբի դա ումաղլեսի սագանմանատլեբլո դաց ասեպուլեբեբի կարդա սամեդիցինո սագանմանատլեբլո պրոգրամեբիսա ստրուլատ գադադիյան դիստանցի ու ռեժիմզ